მეგობრებო, დღეს მივდივარ სანადიროდ და აი ეს ნივთები მივაქვს. სანადიროდ არა. ზევით გვაქვს ჩვენ ცისტენა ტყესთან ახლოს და იქ მივდივარ. აი ეს ესეთი სამაჯურია გასაკეთებელი ხელზე. აი ახლა გაჩვენებთ. აი ასე. ჩამივარდა ტელეფონი. აი ასე დავიჭერთ სამაჯური, შეგვიძლია აქ ასე რამის გავხსნათ და აი აქ აქვს ასეთი რაღაც წითელია, ამას გამოხსნი და შეგიძლიათ აქედან ნაპირტყლები გაყაროს. აი ასე და ამას მოხსნით ამებს და შეგიძლიათ უკვე გამოიყენოთ და კიდევ აი ეს არის კომპასი. ახლა კი აი ეს არის ბათინკები. სანადიროთ არის. ჩემმა ბიზაშვილმა მაჩუქა და ძალიან მაგარი რაღაც არის. აქ სულ ტყავია, ქვეშ რეზინია და რავი რა, ამით დავდივარ ხოლმე სულ მე. და აი ეს არის ესეთი ქუდი, შეგნიდან ტყავით არის. ამაზე გადავიხურებ, ამას ჩავიცვამ და შემდეგ ამას ჩავიცვამ და შემდეგ გადავიხურებ აი ამას. ვიდეოში ნახავთ. ახალ კი მეგობრებო წავიდით და ეს არის ჩემი ჩანთა სანადირო. წავიდით. მეგობრებო, მე მოვდივარ ველოსიპედით და არა ფეხით და სამთო ველოსიპედი არის, მაგრამ კარგად ვერ დადის როგორც. აი, გაჩვენოთ უკან აქ კარგად ხორკლები, მაგრამ წინ არა აქვს. აი, აქაც აქვს, მაგრამ არა. და აი ეს კიდე ამორტიზატორი არ მაქვს, რაც მნიშვნელოვანია. ახლა კი წავედით და რო წავალ დაგიბრუნდებით. კვლავ გავაგრძელოთ ვიდეო, მაგრამ მე არაფერი არ წამომიღია, ისიც კი არ ვიფიქრე. ანუ ეს უნდა დამეთვალიერებინა და კიდე ესეთი პატარა რაღაც წამომიღე. ნახრეტები რომელსაც აქვს. და რამეში დამჭირდება, რა ვიცი. ან აი იქ ამოსვა, აი ქვრელები რო შეიძლება დავიჭირო ბაყაყი. მაგრამ აქ თევზაობა ნამდვილად არ გამოდგება. ახლა კი დავიწყოთ. კვლავ გავაგრძელოთ ვიდეო და სამწუხაროდ არაფერი არ არის. არა, ამას რო ვცვალ ხარ რა, მეგონიათ რომ რამე დავიჭერ, მაგრამ აი ამ ნახრეტებს ხო ხედავთ? წინ რო არის აი ესეთი ნახრეტები. აი მაგალითად იქ ჩავცვალ სადმე, ჯოხს ავიღებ ახლა პატარას. იქნება აქ სადმე ახლოს. ჯოხს ავიღებ და ჩავცვალ ასე. ჩავცვალ და ხვალე ვნახოთ. აი.